თავარი მაგისტრალის გადაკეტვა სცადეს დღეს გონიოში გიორგი პაპიძის ახლობლებმა. პატიმრობაში მყოფი პირის ოჯახის წევრების მტკიცებით ქურდობის ბრალდებით დაკავებული 37 წლის პაპიძე უდანაშაულოა და მათ შესაბამისი მტკიცებულებებიც გააჩნიათ. პატიმრის დედა დახმარება საქართველოს პრეზიდენტისგან ითხოვს. გიორგი პაპიძეს 4 წლის თავისუფლების აღკვეთა აქვს მისჭირი და საპატიმროში უკვე 9 თვეა იმყოფება. მისი ნათესავების ინფორმაციით იგი მერვე დღეა შიმშილობს და სხვადასხვა დაავადების გამო ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად აქვს დამძიმებული. პაპიძის ახლობლები პატიმრის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას სიტყვენ წინააღმდეგ შემთხვევაში ფართო მასშტაბიანი აქციების გამართვა საპირებად. ადამიანებია რობიდიან ოჯახი, ესე ჭავლაბე ძრო ხალხს. აბუჩათი გვიგდება. ეს ხალხი ყველა ხდება საქართველოს პრეზიდენტი. ადამიანი დღეს იხდის საჟელს, სადილის გამო ორი ნაჭერი ტოლმაჭამა ყველი მიაყოლა. და დააბრალეს იმ ოჯახში, სადაც სტუმრად იყო ძარცვა. თავიდან ძროხაც მიუმატეს, ძროხა მერე საქმიდან საქონელი გაქრა და ფაქტიურად არსებული ინფორმაციით და მტკიცებულებებით ის უკანონო ამ ხელისუფლების უკანონო პატიმარია, აჭარის ძალოვნების მსხვერპლია. მე როგორც დედა, მე ჩემი თავი ვალდებულად ჩავთვალე, რომ მივსულიყო მაგ ბავშვებთან. მე ბავშვებმა იმ ტირილით მელაპარაკან ჩვენო გვეშინიაო პოლიციის თორემ ყველაფერს ვინა ვიცემ ჩემი შვილის ერთად იყვენ და ბავშვებს დაადგმევიენენ ხელი პროკურატურამ დაადგმევინა ხელი 16 და 17 წლის ბაღანას რომ ვითომ გიორგი პაპიძე ეხლა ჩამუწერა რეცეპტი ალაპარაკა ყველაფერი ესენი აღმეჭდილი გვაქვს პირებზე ყველანაირი ლამაზად ჩანს